ამ ფასეულ მოთხოვნების საზოგადოებაში ერთჩემი ერთწლიანი ასე ვთქვათ სიარული შედეგად დამებადა იდეა, რომ რაღაცა ვთქვათ ჩემი სამოქალაქო აზრი, როგორც წერილი ვთქვათ, ამისაც როგორ შეუძლია ვთქვათ მასწავლებელს შეუძლია ალბათ აუდიტორიაში ვთქვათ თავის ასწავლელი წერილს შეუძლია წიგნი დაწეროს, ვთქვათ რესურს ფილმი გადაიღოს და ასე შემდეგ. და მე გადავწუწე, რომ აი ამ ფორმით, რომელიც თავიდან თავდაპირველად იყო წერილების სახით სხვადასხვა ჟურნალ-გაზეთებში ბლოგზე იდებოდა ეს წერილები და მე რაღაც გავაერთიანეთ, რაღაცები მიემატა და გამოიცა გამოცნობა ინტელექტ. სხვათა შორის გამიკვირდა კიდეც ინტელექტ რომ გამოსცა, იმიტომ როგორც წესი გამოცნობები მსგავსი ტიპის გამოცნობებს ცოტას ერიდებიან ხოლმე, იმიტომ რომ მაინც უფრო კომერციულ მიმართულებას ირჩევს, სამსუხარო უნდა ითქვას რა ესეა. ხო, აი სად შეიძლება თვითონ ამ დიდარ სოფლებს. ჩემი აზრით, ნუ ხარ ავისი საინტერესო საკუთარ წილზე თქვა, რომ საინტერესო ესეთია უკრაინისა და უშნო ნათქვამის გამოა შეიძლება, მაგრამ ის მოგერი და რაღაცა მაინც მარი მასამშო რომ აკაცმა სწორად თქვა წარმოიდგა და პრეზენტაცია შეფონდა რომ მომივიდა წარმოდგა ეს რა ხოჩახურავ და აი ეს რაღაცა ჩვენ რაღაცებს ისინეს ვაკვირდეთ ორ შემთხვევაში და ის როდესაც გამოცემ და სიტყვაზე რაღაცა თემებზე ვთქვით რომ წერო და აქცენტი გააკეთო და იმისაც ნაოდენობა შეგვიგაკეთებ როცა ამბობ თქვა ადამიანებს მაგათი ძალიან მინდა ჩემს მეგობრებთან ერთად აი ხა ძალიან ბევრი ისეთი ადამიანია ვინც ამაში ხარს მიჭერს და ჩვენც ვთქვით რა აი რა ელემენტარული რაღაცები გავაკეთოთ თქვა როგორც აი რომ ქუჩაში ნაგავი აღარ დავაგდოთ და ასე შემდეგ რა და ხა ამაზე წერო და მე რე შესაძლებლად გავაკეთოთ ცოტა იყოს თავქედობა სამით გამოდის რა და ამ ციგზე ვლაპარაკობდი დიდარი სოფლელი ეს არის ესეების ჩანაწერების წერილების აი გამოცემის ზვიად პარაცხელიას ჰქონდა იდეა რომ წინზე წაწერილი იყო რაღაც საინტერესო მიდაწერილი იყო სახელი გამოვიდა ცოტა პროვოკაციული რაღაცა რამდენიმე ჟურნალისტმა კითხა რომ იმას გულისხმობ ამას გულისხმობ არავის არ გულისხმობ უბრალოდ წიგს ვიგა ესე რა როგორც ვიგა დიდარი სოფლელი ეს რა შეიძლება ევროპელ ხევისებს ნუ აი ამის ეს ციგნი ფაქტობრივად ეს ციგნი დაიწერა ნუ არ უყვარდ ხოლმე ესე თქმა რომ დაიწერა შეკვეთით თუმცა შეკვეთით როგორ ზვიადმა თქვა რომ იქნებ ინტელექტისთვის სპეციალურ ინტელექტისთვის დამეწერა ციგნი არა გამოქვეყნებული არა ნაფიქი არამედ ინტელექტისთვის დამეწერა ციგნი და რაღაცა მიება იდეები რომელიც თქვა დიდარ სოფლებში მეტნაკლებად ასე ვთქვათ დაიშალა ხატული სახით მე დაიწერა ამ წიგში ევროპელ ხელისუფლებაში. ეხა აზრი რა არის ვთქვათ და რა მინდოდა მე როგორც ავტორს მეთქვა რა განსაკუთრებით აი რაც ალბათ მეც რაც ასაკი მემატება და რაღაცა რაც უფრო დრო გადის ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ვძრობ ხოლმე საკუთარ თავს და ეხა რა გულისხმობ რა უცბად აღმოჩნდა ისეთ მდგომარეობაში, რომ ერთის მხრივ ფსევდო ლიბერალური თა ასე ვთქვათ, ძალიან მაგიზიანებს ამ თავისი გაუგებარი რაღაცა ვთქვათ ღირებულებებით და მეორე მხრივ ეგრეთ წოდებული ექსკლუზიურად პატრიოტები რაღაც ეს ახალი ის დაგვიდებდა, რომ რაღაც ადამიანებმა რაღაც ჯგუფმა დაისაკუთრა ექსკლუზიურად მართლმადიდებლობა და ექსკლუზიურად პატრიოტიზმი. ხო და აი გადავწყვიტე რომ მე როგორც ხა ჩემ ერთ ადამიანს ხო რაღაცა შუაში ადგილი მცირედი ადგილი მომეწერა რა და აი ამ წიგნის არსი ზუსტად ეგ იყო და თუ სათაურიც რაღაც ისეთი გამოვიდა ევროპელი ხელისბერი ევროპაში არის არის ხო რა ხელისბერის ინსტიტუტი მაგრამ ნუ აი ესეთი ამბავი არის და
აბოსნიაში იყოს, მაგრამ ხო ამ მოთხრობის საფუძველი სხვათაშორის წარმოვიდა იქიდან, რომ შავში ვიყავით. აი ბატონი ლევან მომაშვილია, ეს კინოსტუდია ხომლის რეჟისორი და ერთად ვიღებით გიორგი ზამბურის პროექტს და ერთად ვიღებით დოკუმენტურ ფილმს საქართველოს შესახებ. და ფშავში ავედით ზევით, ისეთი ადგილი არის, ხოჩორი ძალიან კარგი ადგილია, კოპალა სალოცავია და ამ სალოცავზე როდესაც ავედით, თან გამოყვა ძალიან ისეთი სათნო კარგი ადამიანი იყო, ხევისბერი, იქაური ხევისბერი. და ლაპარაკში ჩამოვარდა ესეთი რაღაცა კითხე, რომ აი შენი გამგზელებელი, შენი ამ ადათების ტრადიციების ვინ იქნება თქვა და ამ კაცმა თქვა, რომ აი აგიწიო, ჩემი შვილიო, მაგალითად საერთოდ აღარ ჩამოდის ფშავში რა და იქო იყო ერთი ახალგაზრდა ადამიანი, რომელმაც აი ესე გადაჭრით და ძალიან ის კაცრა თქვა, რომ ეგ მისი გადასაწყვეტი არ არისო, ასე თქვა რა, ეს ჩვენი გადასაწყვეტია, ის ხევისბერი იქნება, თქო ის უნდა იყოს, იმას არჩევანი არ აქვს, ან ის იძულებულია რომ გააკეთოს ის, რასაც ჩვენ გადავწყვეტთო რა და აი ერთო პატარა ასე თქვა ფრაზა ძალიან ჩამჩა რაღაცა შიგნით და ჩემს ძალიან იმოქმედა რა და გადავწყვიტე რომ აი ამის ირგვლივ ამ კონცეფციის ირგვლივ როგორ შეიძლება ვთქვა რომ საზოგადოებამ ადამიანს აიძულოს გააკეთოს ის რაც მას თუნდაც შეიძლება თვითონ ცუდი რაღაც არ გაკეთოს შეიძლება სტობილებაში იყოს ადამიანი თავისი რაღაცა ცოტა ესეთი თამაშივით არის შეიძლება მაგრამ აი სამშობლო სახელით როგორ შეიძლება პიროვნება როგორც ინდივიდი გაჩერო არა და აი დოსტოევსკი ჩემი საყვარელი ფრაზა მისი და რომ ამბობს რომ ადამიანის ღირსება ერთი ადამიანის ღირსება გაცილებით უფრო დიდია და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მთელი კაცობრიობა იმიტომ რომ ერთი ადამიანისთვის არსებობს ყველაფერი მზე ამბობს ერთი ადამიანისთვის და საერთოდ ეს ქვეყანა ეს პლანეტები საერთოდ არსებობს ერთი კონკრეტული ადამიანისათვის ეს ადამიანი შეიძლება თითოეულ ჩვენგანის ვიყოთ რა და აი ამ აზრის ინდივიდუალურ პრინციპში ეს ციგი ეს ევროპული ხემისბერი სადაც პატრიოტიზმის სახელით ის ადამიანები რა თქმა უნდა შეიძლება თავში მარტები არიან ეს სამწყარო ოქტაი ქაზუმოვი რა არის მისი აზრი იქნებოდა საინტერესო იმიტომ რომ მოქმედება ხდება თანამედროვე ჩემს წარმოსახვაში ყოველ შემთხვევაში ჩემს მოთხრობებში სოხუმი ჩვეულებრივად აქ ჩვენთან არის ხოლმე არ არის განსაკუთრებული და სხვა ტერიტორია ასე ვთქვათ და სოხუმში ტარდება საერთაშორისო კონფერენცია ეროვნებით ასე ვთქვათ აზერბაიჯანელი ადამიანი მეცნიერი ჩამოდის ამ კონფერენციაზე და რაღაც საინტერესო თავის აღმოჩენას ვთქვათ აცნობს საზოგადოებას. რაღაცები დიდი აღმოჩენა არის და ქართველი ჟურნალისტი, თბილისელი ჟურნალისტი ჩადის ინტერვიუს ასაღებად. და ამ ჟურნალისტის თავარი, ასე ვთქვათ, ამბავი არის ისო, წამოიღოს იქ და რაღაც ბომბა ექსკლუზივი და ხდება აუტისტი ადამიანი, რომელიც თავში ჩაკეტილი არის და სხვა რაღაცები აწუხებს, აი თავისი პატარა რაღაც პრობლემა აწუხებს, მაგრამ ეს ჟურნალისტი მხოლოდ იმიტომ, რომ თავის პროდიუსერს ასე ვთქვათ, მასალა მიუტანოს აი ადამიანს ფერქვეშ ასე თქო თელას. ნუ ისეთი შეიძლება ბანალური ამბავი არის, მაგრამ ყოველშემთხვევაში მე ჩემი აზრით შეიძლება საინტერესო იყოს და ყურადღება მისაქცევი. ნუ აი ესეთი ციგნია ეს ევროპელი ხევისბერი, პატარა ციგნი, მაგრამ ნუ რა ვიცი, რამდენიმე პოსტობა შეიძლება შეგვიდეს 7 პოსტობა თუ 6. რა შეიძლება რამდენიმე სიტყვით სიყვარულზე, ეს არის სხვადასხვა წლებში, სხვადასხვა დროს და ზოგი ციგნშიც და ზოგი არაციგნშიც გამოქვეყნებული მოთხრობები, რომელსაც სათაური კიქვია რამდენიმე სიტყვით სიყვარულზე, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ციგნი რამდენიმე სიტყვით უსიყვარულობაზეც, იმიტომ რომ ხშირად ეს ორი რაღაცა ერთმანეთთან ძალიან აი ესეთი გადაჯაჭვულია და ვერ ვარჩევთ ხოლმე რა თქვა რაღაც მომენტში ჩვენ გონია, რომ სადაც იწყება სიყვარული და სინამდვილეში იქ თავდება სიყვარული. ამ ციგნის ასე ვთქვა ელექტრონული ვერსია, როდესაც პირველად გამოჩნდა ინტერნეტში ცირცეში, იქით კი ხალხი ძალიან აი ესეთ გაზა რაღაც გული მეთანაღრება, რომ აქეთ აუცილებელი თემაა, მაშინ აბა ეხა გაუცილებელი თემა რაღა დარჩა. და მე მგონი რომ შეგრებულად ხდება დღეს ჩვენ საზოგადოებაში გარკვეული თქვათ სიტყვების, ტერმინების და ღირებულებების ისე დონეზე გათელვა, რომ მე უკვე შეთომი გიჩნდება იმის
პროტესტი თქვა. აი, როგორც ეხა თქვა ციტაზე, მე მაგათ თქვა დემოკრატია სადაც გავიგონე მარ წავიდითო, მე შინა იქნა გამოვიგონო. მე ამ დროს ეხა ხუთი ადამიანია. ყარა იმიტომ რომ გათელეს ფერქვეშ და რაღაცა ისე აი ადამიანის უფლებები თქვა. როგორც კი ადამიანის უფლებებზე ვიღაც დაიწყებს ლაპარაკს, გონია რომ იქ რაღაცა ცუდი უნდა მოხდეს და რაღაცა ადამიანის უფლებები უნდა გათელონ და ამიტომ გამოვიგონო მაგას. იქნებ რომ შეიძლება ეს არის. სიტუაციაში პირიქი ხდება. აი იმიტომ რომ თავი ღირებულებები, ადამიანური ღირებულებები რაც არის, მაგრამ სიღრმეში არ ჩავდივარ და მაგისტრატიას. არ ჩავდივარ და თან კიდე რა არის, იცი, აი ამასიათ ერთხელ ვიარმა კაცმა მითხრა ესეთი რაღაც, რომ როდესაც რაღაცა ხდებოდა თქვა საზოგადოებაში, ყოველთვის ესე იყო რა. ჩვენ თუ საზოგადოება ვაკეთებდით სწორ შეფასებას და სწორ ანალიზს. ეხლა ესეთი სწორი შეფასება და ანალიზი აღაკეთდება. ეხლა ხდება ესე რომ ვიღაცა უნდა გააკეთოს შოუ მაინც და მაინც თქვა თან რომ ვიღაცა გამოვიდეს სიტყვით და გითხრას რომ აი ეს სწორია, ეს არასწორია. ჩვენი შინაგანი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების უნარი თითქოს რაღაცა დავკარგეთ რა და ნუ აი მე მგონია რომ მე ერთი ადამიანი, მე ადამიანს რაც შემიძლია გავაკეთო, სანამ ამ ქვეყანაში ცხოვრობ, რომ რაღაცა ვთქვათ, რაღაც ნაბიჯი გადავდგა და რაღაცა ჩემს ირგვლივ, ჩემი თავიდან დავიწყდა რაღაც გარემო სიადად შევსვალ. აი თუნდაც ის რომ შენ რომ მოწერე თქვა წარგინება, ხო, მე ბუნებრივად დავწერე, იმიტომ რომ წარგინება გაცილებით უფრო ლამაზად ჟღერს, ვიდრე თქვა პრეზენტაცია, იმიტომ პრეზენტაცია თითქოს ციგნს რაღაცა ისე არ მოდის თქვა ჩვენი შესაძლებლობა, აი ჩვენ რა უცხოს სხვა რო უშვებია. არა, ხშირ შემთხვევაში ხო არის ხოლმე რომ ზედმეტი ხასკუხის შესაძლებლობები რომ მოიგონეს და იმედად უშნო სიტყვა არის ისო ჯობი არის ხო რომ მოდი რა და ამიტომ რა აი ზედმეტი რაღაცებიც არა, ბუნებრივად უნდა ხდებოდეს რა. თუ ბუნებრივად აკეთებ, კარგია. თუ ხელოვნურად აკეთებ და თუ უით მოთხეულად აკეთებ, მე მგონი სული არის. აი ეს როის არის. ხო, მე მგონი მე ხა ბევრი ვილაპარაკე. თან ძალიან დაცხარა რატომაც, რა ვიცი, აწეულია ყველაფერი ბოლო იმაზე რა. მინდა ვთქვა ორიოდე სიტყვა თქვას ამ წიგნზე. აუცილებლად უნდა თქვას როგორც რედაქტორმა, ერთი ესმა და მეორე ნინო. ამ წიგნის რედაქტორები სამივენი იყვნენ გოგოები. ეს როგორი დემოკრატიული და როგორი ლიბერალური და როგორი როგორი ფემინისტური გადაწყვეტილება მივიდა. ხო და კიდევ რა ვიცი, ეს წიგნები გამოიცა წინა საუკუნეში, მე მგონი რა და ბევრთაც აიკითხა და ვისაც შეგიძლია პროლოდის სიტყვა თქვა, მაგრამ მე მინდა რომ ზუიაც ხო გამცემელი არის ამ წიგნების. რატო გამოსცა ზოგადად რა ვიცი დაგაზანე, არ დაგაზანე იქნებ რაღაც მიმოგიერშია თასი შეხედა. შემდეგ გამოა თუ გეკეთა სული ეს ყოველდღე სიტყვი მდორო. ესმა აი ამ წიგნს მდიდარ სოფლებს. ესე იგი ცუდი რაღაც ნაწერები და შედერებით კარგი გამოიყვანა იმდენი იშრობაზე და იმდენი იწვალა და გამომიგზავნე და გადაუგზავნიდი და ასე შემდეგ. რომ აი რა ვიცი რა, მოკლედ ეს ჩემ ფედერაციის კონსტატუტი მე ვთქვი. მოამადე რედაქტორებს ვეთქვი მე პირველ რიგში დიდ მადლობას. მართლაც დიდი ამაგი დასდეს ამ წიგს და ვიღოცა გულავს და მე მგონი აა ხო ხალხს არ ჭირდება იმის შეხსენება რომ გულამდე ის შვილი არის თანამედროვე ქართული წერლობაში ყველაზე გამორჩეული ავტორი, როგორც კარგი პროზაიკოსი, რომანების ავტორი, ესევე ეს განსაკუთრებით შეიმჩნევა მის ამ ციკში დიდარი სოფლელები, იუმორი, რომელიც აქვს გურამ მეგრელიშვილს, საერთოდ მას როგორც მთხრობელს, როგორც აი ამ განსაკუთრებით ამ ციკლის, ამ ციკში საუკეთესო მოთხრობებია შესული. მეგობრებო, მაინც ავისაუბრებ იმ ციგზე, რომელიც საგანგებოდ ინტერნეტისთვის დაიწერა და გურამა მის ეს უკვე აღნიშნა. ეს იუმორი, რომელიც პროზაიკოს გურამ მეგრელიშვილს ჰქონდა ამ ციგში, დიდარ სოფლებშიც გადმოვიდა აშკარად. ერთი შეხედვით ჩვენი ცხოვრებისთვის, ჩვენი თანამედროვეობისთვის ძალიან ახლობელი საკითხები, პრობლემები, რაც ყოველდღიურად გვაწუხებს საინფორმაციო საშუალებებიდან ვესმის სხვადასხვა ინტერპრეტაციით მოწოდებული, აქ ისე არის განმარტებული, ახსნილი და ისეთ კომენტარებით არის მოწოდებული, რომ მართლაც შეუძლებელია ერთი ამოსუტკითაც არ წაიკითხო. მე პირადად ვეთანხმები ბევრამეში, რასაც საუბარია ამ წიგში, იმ ყალ და პათოსულ პატრიოტიზმის კრიტიკაშიც და თუნდაც იმ ფსევდოლიბერალიზმის კრიტიკაშიც, რაც ამ ციკში
საკმაოდ ბევრია, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის დაწერილი ჩასაფრებული კაცის პოზიციიდან, ეს არის დაწერილი იმ ადამიანის კუთხი, იმ ადამიანის მხრიდან, რომელსაც აინტერესებს რეალურად რომ სინამდვილეში გაიგოს, საით მივდივართ, საით მიდის ჩვენი აზროვნება, საით მიდის თანამედროვე თუნდაც თანამედროვე ქართველი ადამიანი და ხოლმე სოციალურ ქსელში დაგროვილი და უბრალოდ უარყოფითი ან თუნდაც დადებითი კომენტარებით კი არ იფარგება, არამედ იმ საკითხის სიღრმეში მიყვება და ამხრივ რამდენიმე საუკეთესო წერილი ამ წიგნში შესული, რომელსაც განსაკუთრებით გამოვხობდი, მათ შორის ყველაზე მეტად უბრალოდ ყველაზე კინოსა და ლიტერატურის შესახებ წერილებიდან შედარება, აი ესეთი მარტივი შედარება კი არა კინოს სადა ლიტერატურის, არამედ ისეთი, რომელიც ამ ძალიან მნიშვნელოვან ორ სფეროს ერთმანეთთან აკავშირებს. საკმაოდ ვცე, მე არ ციგზე ვსაუბრობ, მაგრამ მინდა, რომ თვითონ ეს ჟანრი, პუბლიცისტური ჟანრი, რომელსაც ბევრი მწერალი, ბევრი ავტორი, თანამედროვე ავტორი არ წერს ან ვერ წერს, უნდა ვაღიაროთ ეს რეალობა, რომ ბევრი ვერ წერს, ამ ციგში კარგად ჩანს ავტორის პირდაპირი პოზიცია, მისი როგორც კარგი მოთხრობების ავტორის და კარგი რომანების ავტორის მოქალაქეობრივი პოზიცია. აუცილებელია, რაც არ უნდა კარგი მწერალი იყოს, რაც არ უნდა კარგი პოეტი იყოს, მას უნდა მოქალაქეობრივი პოზიცია ჰქონდეს და არ უნდა მოერიდოს ამის გამოხარშვის ინციდენტს, იწყება შვეიცარიაზე საუბრით და სვანეთით ვთავდება, შეიძლება მათ შორის კარგი მახლობელი კავშირიც მოძებნოთ, მაგრამ მოკლედ ერთი სიტყვით მინდა ვურჩიო კიდევ ერთხელ და მინდა მინესალმო გამოცემა ინტერნეტის სახელით გურამ ეგრეშუმს ამ სამი წიგნის ერთდროულად გამოჩენას. თუნებული ვარ, რომ ახალ წიგნებსაც გამოცემა ინტერნეტში გამოსცემს. ერთი დიდი მოგზაურია ამ სამ წიგნთან აი მე ამ შემთხვევაში ამ წიგნზე ჩვენ ქართული საზოგადოება და ქართული კითხველი გურამ ეგრეშუმს როგორც კარგი პროზაიკოს, კარგი მოთხრობების ავტორს ისედაც იცნობდა და ამ მოთხრობებში კიდე ეს კარგად ჩანს, მაგრამ მე ზოგადად როგორც ამ ჟანრისა ერთ წიგნად არ ყოფილა გურამის გამოცემული და ვისურვებდი კიდევ რომ ქართულ პოეტებს და წერლებს აი ესეთი ჟანრის მოქალაქეობრივი წერილები უფრო მეტი დაეწერათ, მეც ვცდილობ ასეთი წერილები დავწერო, გამოვეხმაურო მეტნაკლებად მნიშვნელოვან ამბებს და მგონია რომ აუცილებელია ასეთი რა ეს არამხოლოდ კარგი მოთხრობის და კარგი რომანის ავტორის იცნობდე საზოგადოება, არამედ იმ საზოგადოებისთვის ტკივნეული თემების ერთგვარ ხატოვნად ვთქვათ, ერთგვარ კომენტატორადაც კი. ამიტომ ამ წიგნს გამოვარჩევთ მე განსაკუთრებით. კიდარ სოფლებს, რომელსაც მართლაც ის არის იუმორი არისო. ხო, ძალიან ბევრი იუმორია და საკმაოდ ორიგინალური კუთხიდან არის და ნახული ბევრი პრობლემა, რაც ჩვენ ვაწუხებს. მადლობთ. ძალიან არ გავითელე ეთქობა და ჩემი მეგობრები არა, ხო, რა საქმეზე რომ მიიღება. ტექნოლოგიაში დიდი მადლობა. კომპრომისო ხალხი. იმიტომ რომ ამ საქმესთან რაღაცა კავშირი მე სწრაფად მოხდა და შემოვიდა სწრაფად შემოვიდა. სხვათა შორის გუშინვეძე პიკურა ჩვენ მე და გურამი უკვე მეგობრებია 7 წელია და გუშინვეძე ჩვენი შეხვედრის პირველ მომენტს შეხვდით ერთმანეთს როშკაში ირაკის დაფესურეთში წააბნეულები და გურამმა დაგვიხაზა აი ეს გზა აბუდელოვის მეტამ. აი ნახაზი იქ. ნახაზი ფოტოზე ერთი გზა და იმაზე ჩვენცა წაწერი არ წახვიდეთო. ეს ფოტო შეიძლება მე ახლა უკაცრავად რაკი ძალიან კამერული სიტუაცია და სასიამოვნო ერთ სახა მოდიო რუსეთის საელჩოდან თუ საკონსულოდან როგორია შვეიცარიის საელჩოდან და ძალიან დიდი რიგი იყო ვიზის გაცემასა რიყა უზარმაზარი რიგი იყო და იმედი გადამეწურა აქ მოსვლისა და უცებ გამოაცხადეს რომ ჯერ მხოლოდ ქალებს იღებს და შემდეგ კონდაცებს ასე რომ გამიმართლა დღეს ახალ ძალიან დიდი მადლობა გურამის მსგავს ამ ტიპის მას ლიტერატურა ძალიან ცოტა სიცნობს ადამიანი. ეს არის ამ ტიპის ეტაპი. მე
მაგრამ იმიტომ რომ ასეთი აზროვნება არ აქვს დღეს ადამიანებს, ჩვენ არ აგვაქვს ეს აზროვნება. ეს არის ერთ შესაძლებლობა აი ფიზიონომიურ და ფსიქოლოგიურ ცოდვებზე, რომელიც ხორცნატებად გვექცა და ვერ ვცნობთ მის აუცილებლობას, მის დანერგვას. აი ძალიან ჩვენეული ცოდვებია. აი ეგ ეწოდებინ პატარა ცოდვები, რომელსაც ვერც კი ამბობთ. აი ჩვენ ცოდვებია და ამიტომაც გურამ ნეგრელიშვილის აი გურამის ძალიან დიდი დამსახურება ისა, რომ ის რასაც ჩვენ ყველანი ყველა ვაკეთებთ, ამაზე მოწმინება და დუმილი ვერ შეძლო გურამა და დაწერა. აი აბსოლუტურად დაწერა ამბობთ. ეს რა ეს არ არის ციგნი, რომელიც გასცია მოვნებს, ეს არ არის ციგნი, რომელიც რაღაცა ბანგივით იქნება. პირიქით, აი სულ ხერხულობას მაგზნობინდას ეს ციგნი, რამდენ რამეში აღმომაჩენინა საკუთარი თავი. ჩვენ არ ვიცით ჩვენი სულის განკითხება რა, სულის სულში კი ბატონო, გადასარევად შევიწრია რაღაცები, მაგრამ ჩვენი სულის განკითხებაში თან გურამა ეს მომხერხა ძალიან ოსტატურად. ოსტატურად ისე რომ ესეთი მორალისტის პოზიციიდან კი არა, თითის მქნეველი მორალისტის, ძალიან ადამიანურად დაიწყო, აი ძალიან ადამიანურად საუბრობს. ერთ მას ეგზარად მომწოს ის ერთი დასაწყისი. ისე ქუჩაშიო სადღაც ქუჩის კუთხეში ბიჭებთან ერთად ლოცვამდი და უცებ სამუბალოკო პასუხისმგებლობის არ ქონას და დაიწყო საუბარი. ჩამოვარდა საუბარი. მე დიწყეს რაღაც ძალიან საინტერესო სკურა. ეს ხო და ვერ დაგა. აი ასეთი ფრაზები უწელია. გურა ძალიან ძნელია ზვია დამეთახოთ მისი რედაქტირება. სერგები ძალიან მაგარი ხალხია, ძალიან მაგარი ფეხბურთია, ძალიან მაგარი წერილები ყავთ, იმიტომ რომ მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა აქვს წერს გურამდე. ვერაფრით დავიჯერე, ვერ მაჩვენებთ რედაქტორს, რომელსაც ეყოფა გამბედაობა და აი ამ სტილს შეცვლის. აი მე მეყვით არ მეყოფა გამბედაობა, რომელიც არააკადემიური, თლად არ არის, ბოლომდე არ არაფინირებული სტილი შეცვალოთ. ეს გურამია, ეს გურამის სტილია და პროგრამაციის რომ ბიჭებს არ ჩავაცმებთ. ახალ ქუჩაში თმაში, ქუჩის კუთხეში ლუდისასმელად დამჯერ ადამიანებს და რაც თავაგე ბიჭაჩაცმული ადამიანებს სულაც არ გვაინტერესებს ჩვენ როცა საკუთარ მიგებაზე და საკუთარ გულზეა საუბარი. მე ძალიან მადლობელი ვარ გურამ და სვიას და ძალიან მადლობელი ვარ ყველა იმ ადამიანის სახელით, ვინც რაღაცას აღმოაჩენს. ახლა მე მაგალითად დღეს სახში მაქვს სამუშაო და ჭირდება თაბახის ფურცლები. იმის შემდეგ რაც მე სამს ეს ციგნი წავიკითხე, არასოდეს ჩემი საკუთარი საწერისთვის არასდროს გამომიყენებია სამსახურის თაბახის ფურცლები. დავაძალეთ კიდევაც ლამის მომს რომ ეს და ყოფილიყო და თვითონ რაღაც შინაგანად მაინც ფრესტი მიუხედავად იმისა რომ რაღაც ცოტა პროვოკაციული ექსტერიერს აქვს ხოლმე მაინც შინაგანად საკმაოდ მოგრძალებული არის და ანუცებული და ხო ესეთი ხალხმრავლობები ხოლმე რაღაც მისთვის რაღაც სხვა კატეგორია შინაგანი ხდება მადლობა ინტელექტს რომ გამოსცა ეს წიგნები და აი რა ვიცი ჩემი აზრი გურამთან დაკავშირებით რაღაც ძალიან მარტივად ვთქვათ გურამი არის თანამედროვე წერალი. აი თანამედროვე არ არის რაღაცა კონკრეტული ვოკალური დროშირწული გაგებით რომ აი თანამედროვე დღეს და ყველა არა. არამედ აი იმ შინაარსის გაგებით რა შინაარსიც ამ სიტყვაში არის ინტერ. თუ კი რაიმე დღეს არის მნიშვნელოვანი აქტუალური ქიმნეული საფიქრალი საწუხარი ადამიანისთვის, საზოგადოებისთვის, რავით ამ სამყაროსთვის, ეს ყველაფერი აი გურამის შემოქმედებაში ხატულად გასაკვირველია, მაგრამ აი განსაკუთრებულად განგებმძაფრად აისახება. აისახება, რომ შენ მკითხველი თუ კი რაღაცებს გეპარება, თუ კი რაღაცებს მანამდე თვალს უხუჭავ, მე ვეღარ დავუხუჭავ თვალს და რაღაცნაირად გინდა არ გინდა აქცევ ყურადღებას აი რაღაც კიმილებს, პრობლემებს, რომლებიც შენს გარშემო არის და შეიძლება აქერა და შენშიც არის, იმიტომ რომ გარე ცხოვრება შენს გეხება. ხო და აი ეს თანამედროვეობა და ხო წერალზე დამწერლის სტატუსი არის დამოკიდებული, რომ დღევანდელ პრობლემებს გადააქცევს თუ არა ისეთ პრობლემებად ლიტერატურაში, რომელი ისინი მარადიულ პრობლემებად იქცნენ და მათი ტექსტები მარტო დღევანდელ მომკითხულმა კი არ გაიგოს, არამედ
აი მრავალი წლის მერეც იყოს ისეთივე აქტუალური თანამედროვე როგორც დაწერის ჟამს და აი მე ვარ დარწმუნებული და ჩემი ფიქრით და ჩემი თქვა ლიტერატურული აზრით და გემოთი ესე მგონია და მჯერა რომ ეს ზუსტად ის შემოქმედება და ის მწერლობა ის ლიტერატურა არის ურამის ლიტერატურა რომელიც არის ხვალინდელი კითხვებისთვისაც და არის მანადიო თემებზე დრევანდელი თემები აი იმ კუთხით და იმ პლანში დაწერილი როის მერე წაიკითხოს სხვა და ზეგ ადამიანმა და თავისთავად მაშინაც იცნოს და აი ზუსტად იახსენა მე მგონი და ეს მომაც ისეთი რაღაცები თქოს რაც ჩემი საქმეც იყო და აღარ გავემორე მაგრამ ძალიან მინდა რომ მეც გავუსახარ იუმორს და საერთოდ ენას რომელთაც პროგრამი წერს ერთი დიდი სიამოვნება არის ხომ პირადად ჩემთვის და მე ვარ გულშემატკივარი მისი შემოქმედების და ვარ მისი წინდების აქტიური მკითხველი იმიტომ რომ აი ეს იუმორი ეს სილაღე დღეს თუ კი რამე აკლია ალბათ ჩვენს ლიტერატურას არის უფრო ეს და ეს სარკაზმიც არ მხოლოდ იუმორი ეს რაღაცა ფასრი დამოკიდებულებები რაღაცებთან და ძალიან ცოცხალს ხდის მის წიგნებს და მე მინდა რომ ბევრი კითხველი ყავდეს და ეს ბევრი კითხველობა რაღაცნაირად ესე მგონია ლიტერატურის არსი რაც არის რომ საბოლოო ჯამში ადამიანებს ცოტათი მაინც შეცვლის უკეთესობისკენ ეს იმედია რომ გონამსაც უნდა და ალბათ ამიტომაც წერს გილოცავ კიდევ ერთხელ და ვიცი თუ გამოჩნდება ჩვენ შორის ესეთი რისკი გადადგას ამ ადგილს და მიუღება ჩაიდეს და ამ სიტყვის კარგი ბუნებრივი არა მე ზუსტად მე თავი ციფოს დავამატებ ზუსტად თოცა ძალიან საინტერესოა როგორ მეც ერთ-ერთი საუკეთესო წერა და აღმოჩინე ერთ-ერთი საუკეთესო იუმორის ხონი ადამიანმა როგორ მე აღმოჩინე როგორც ერთ-ერთი კარგი მოქალაქე ქართული და მაგრამ გურავს ამისთვის ბატონ არმას შემილია კიდევ ხოლოს მაგრამ პრინციპში ამ ციგნის იმ საზოგადოების დამაარსებელი შემძადებით ასე უკეთესობრივი საზოგადოება არის სადაც თქვათ შორის აი ძალიან ისეთ საკითხებზე რადგანაც ზოგადად ადამიანი ფიქრობს რომ ჩვენი ადამიანის ყოფს იმდენ ღერძის გამოცემ რაღაცა თუ ვიფიქრებ აი რაღაც ისეთ გარემოა შექმნილი და რა ვიცი აი თუ თქვათ მეგონი გაქვს ამიტომ წერტი მაქვს ციგნი მეფრე საჩუქრა და აღმოჩვიდობის საფში საინტერესო ერთი საუკუნის წინ ანუ 1914-ში ამ დღეს თბილისში თუ იყო სადმე ლიტერატურული საღამო მე ასე მგონია რომ აუცილებლად იქნებოდა რატომ გამახსენდა 100 წლის წინანდელი თბილისი იმიტომ რომ ეს საღამო ბევრი რამით მაგონებს რაღაცას ძალიან კარგს განსაკუთრებულს ამაღლებს არაფოლოდ იმიტომ რომ აქ არეწები არც მხოლოდ იმიტომ რომ გურამმა ზუსტად 7-ზე დაიწყო შეხვედრა და არც იმიტომ რომ წარდგინებაოდა არა პრეზენტაცია. არა, ეს არ არის არსებითი. საქმე ისაა რომ აქ ჩვენ საუბრობთ ავტორზე უპირველესად როგორც გოგა თქვა, კარგ მოქალაქეზე. რა ბედნიერებაა, როცა კითხულობ და წარმოგიდგება ავტორი და იცი რომ ის აქვე ის ამ გმირების ცხოვრებით არა უბრალოდ ცხოვრობს არამედ სტილობს როგორც სულ რამდენიმე წუთის წინ ითქვა რომ უკეთესები გახადოს ადამიანები მაგრამ არ მხოლოდ ადამიანები არამედ სტილობს რომ საკუთარი თავი გახადოს უკეთეს როცა კაცი მუდმივად ზრუნავს რომ თავად გახდეს უკეთესი, მას უფლებაც აქვს სხვა შეეხიდოს, სხვას უთხრას, მოუწოდოს, მორიდებო. ზოგჯერ შესაძლოა მწვავედაც. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რა ბედნიერებაა, რომ კარგ წერლობასთან ერთად კარგი მოქალაქეობა. მე არ ვიცი, როდის როგორ იყო. იყო ალბათ შემთხვევები, თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებოთ, როცა წერლობა არ იყო ურიგო, მაგრამ აი მოქალაქეობა კი ჭირდა. ძალიან ხვიარი. და არავინ იფიქროს, რომ 100 წლის წინ
უფრო რთული იყო უფრო მარტივი იყო უფრო სწორად უფრო იოლი იყო ვიდრე დღესაც მაგრამ მე ამით იმის თქმა არ მინდა რომ დღეს არ არის რთული დღესაც რთულია შეინარჩუნო შენი სამოქალაქო მტკიცე პოზიცია და როგორც გურამ შეუძლია ზოგჯერ თქვა გასწიო წინააღმდეგობა არ დაიმორჩილო უმრავლესობის აზრს და არ ჩათვალო რომ ჭეშმარიტება უმრავლესობაში მე მინდა მადლობა უთხრა გურამს ასეთი შემოქმედებისთვის რომელიც გვასწავლის ჭეშმარიტება უმრავლესობაში არ არის ჩვენ გმართებს ყველას შერიგება სიმართლესთან თუ შეურიგდებით სიმართლეს მაშინ მოახერხებთ რომ შეურიგდეთ ერთმანეთს ესეც ერთი საყურადღებო დასკვნაა ჩემთვის როცა ვკითხულობ შენს ნაცერს დიდი მადლობა